წრინახევრის ბავშ შეიძლება მივცეთ თუ არა საახალწოდ ტკბილეულ. მოდით დავიწყოთ იქიდან რას გულისხმობთ ტკბილეულში. Realurat, როდესაც ბავშვები იწყებენ განვითარებას 6 თვიდან ჩვენ ბავშვის კვებას ვაფართოვებთ. Პირველად შემოდის ბოსტნეული, მარცვლეული, ხილი მოგვიან, ანუ ჯერ ბოსტნეული შემოდის და მერე ხილი, ასე ახლმე ყოველთვის. Da როდესაც ბავშვის კვება ფართოვდება, წლინახევრის ბავშვი პრაქტიკულად ბოსტნეულსაც და ხილსაც მიირთმევს. Ამიტომ ხილი და მისგან მომზადებული ნუკბარი სრულიად ფიზიოლოგიურია ბავშვისთვის. Მიმიხვდით ალბათ გულისხმობ გამომცხვარი ბოსტნეული, გამომცხვარი ხილი, გამომცხვარში გულისხმება მაგალითად ვაშლი, რომელიც არის დამატკმობლების გარეშე, თერმულად ოდნავ დამუშავებული, შეიძლება იყოს კომშიც, შეიძლება იყოს ასორტი ხილის, რაც შეეხება მომზადება, შეიძლება მაწვნის მაგალითად ეგრეთ წოდებული სახში მომზადებული კრემი, ანუ მაწონი ისევ ხილის დავატკბოთ და ასევე აი ასე ჩათუთხულ რეალურად თერმულად ოდნავ დამუშავებულ ხილზე მოვასხათ. Ეს შეიძლება იყოს ბავშვისთვის ძალიან კარგი ნუკბარი. Თუმცა არსებობს კიდევ ნატურალური შვრის ნამცხრები ბავშვების, რომელიც სახლში შეიძლება გააკეთოთ დამატკმობლის გარეშე ხილთან ერთად. Ასეთი ნუკბარი სასარგებლოს კია. Მცირე რაოდენობით, მაგრამ თუ თქვენ მეკითხებით საახალწოდ მივცეთ თუ არა შოკოლადი ნამცხრები ბავშვებს, ამასთან დაკავშირებით მე ჩემს პირად აზრს არ გაგიზიარებთ. Მე გეტყვით, რას ამბობს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია და ბავშვთა კვლევის სპეციალური ცენტრები. ისინი ამბობენ, რომ 2-3 წლამდე ბავშვებისათვის შოკოლადის მიცემა კვლევების მიხედვით არ ჩაითვალა რეკომენდებულად, განსაკუთრებით მაშინ თუ გავითვალისწინებთ, რას გულისხმობ შოკოლადი. შოკოლადი ეს არის კაკაო, მარცვლებისგან მიღებული ფხვნილი, ეს არის კაკაოს ცხიმი და სხვადასხვა დამატებითი კომპონენტი, მათ შორის შაქრის ფხვნილი, რძის ფხვნილი და ასე შემდეგ. Თუ ყველა კომპონენტი არ არის ნატურალურად შეფასებული, მაშინ ბავშვებისათვის ამ პროდუქტის თამამად გამოყენება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ არ ჩათვალა მიზანშეწონილად. Თუმცა მცირე რაოდენობით ხანდახან ყველაფერი შეიძლება უბრალოდ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის არჩევანი, რომელიც შეიძლება გავაკეთოთ ოჯახის პირობებში. Ის რაც მეგითხარით, ნუკბარი ნატურალური პროდუქტებით მომზადებული, მთელი ოჯახისთვის სასარგებლოა, ამიტომ ბავშვებსაც შეიძლება თამამად გაუზიაროთ და არ გავაკეთოთ არჩევანი ისეთ პროდუქტებზე, რომლის შემადგენლობაც არ ვიცით. განსაკუთრებით ძალიან ფერადი, ძალიან სურნელოვანი, ძალიან ბჭყვიალად შეფუთული, ანუ თვალის მომჭრელად ასეთი პროდუქტები ბავშვებს უყვართ, მაგრამ თქვენ შეაფასეთ კრიტიკულად. რაც შეეხება დღევანდელ თემას, რა კი ჩვენ მაყურებელს პასუხობთ შეკითხვებზე, ბოლო დღეებში ძალიან ბევრი საუბრობს აფლატოქსინთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი საუბრობს ამ ტოქსინის თხილთან კავშირზე. Თუმცა მე მინდა ჩვენი გადაცემის ერთგულ მაყურებელს გავახსენო და გავახსენო ისიც, რომ მე არ მახსენდება სატელევიზიო სეზონი, როდესაც ჩვენ ამ პრობლემაზე არ ვისაუბრეთ. Უბრალოდ სიტყვა აფლატოქსინი მე არ მიხსენებია, თუმცა სისტემატურად ვახსენებ სიტყვას მიკოტოქსინი. Aflatoxini, ასევე გახლავთ მიკოტოქსინი, ანუ სოკოს მიერ გამომუშავებული შხამი. Ერთ-ერთი სახეობა სოკოსი გამოიმუშავებს სწორედ ამ სახის ტოქსინს. Რატომ არის ეს ტოქსინები, ანუ შხამები სახიფათო? ჩვენ ამაზე ხშირად საუბრობთ და თუ თქვენ ხშირად უყურებთ ჩვენს გადაცემას, ასევე გაგახსენდებათ, რომ მე ყოველთვის ვამახვილებ ხოლმე ყურადღებას დაობებულ პროდუქტებზე. Არ აქვს მნიშვნელობა რა პროდუქტია, პური იქნება ეს თუ მაგალითად ხორბლის მარცვალი. ყველა შემთხვევაში ეს არის საყურადღებო და სახიფათო ჩვენ ჯანმრთელობისათვის სწორედ სოკოს შხამების, ანუ მიკოტოქსინების და მათ შორის აფლატოქსინების გამო. მარტო თხილს უკავშირდება აფლატოქსინი? Არა. Რეალურად თუ ჩვენ წარმოვიდგენთ რა შეიძლება გახდეს მისი წყარო, ანუ აფლატოქსინის წყარო, ეს არის რა თქმა უნდა თხილი, რა თქმა უნდა ნიგოზი, ნუში, რადგან ყველა ეს პროდუქტი, გარდა იმისა რომ მარცვლოვანია და შეიძლება ადვილად მოხვდეს თბილ და ტენიან გარემოში, სადაც სოკო ადვილად მრავლდება, ასევე შეიცავს დიდი რაოდენობით ცხიმს და აი ამ სოკოს ძალიან უყვარს სწორედ ცხიმიანი გარემო, თბილი, ტენიანი, ცხიმიანი გარემო. ამის გამო ის შეიძლება აღმოჩნდეს ასევე მიწის თხილშიც. მართალია ის თხილი არ არის, მე ხშირად ამიხსნია, რომ ეს არის პარკოსანი და გარეგნობა ამაზე მიუთითებს,
ისეთივე პარკოსანია როგორც ლობიო, ბარ და სოიო, მაგრამ არის ძალიან მაღალი ცხიმშემცველობით გამორჩეული, რის გამოც ასევე ნოყიარი ნიადაგი ხდება სოკოს განვითარებისათვის. Am analogias tu gavagrdzelebt, mašin me shemizlia gitkhat rom sva parkosnebits, mat choris lobio, mukhudo, barda sheideba gaxdes aflatoksinis tsqaro. Aseve iseti martslovnebi rogorc aris khorbali, keri, shvia. Tken tsarmoidginet brinjitski, tsitsiburats, romasats arastorat chevinakhavt. Magalitad tu idealurat ar aris gamomshrali ch'urch'eli, romashits mas vinakhavt da თავდახურულ მდგომარეობაში ამ ტენიან თბილ გარემოში დავაყოვნებთ, აუცილებლად ამ პროდუქტებს თვალი თუ ხილავი სოკოვანი დაინფიცირება და ბინძურება ექნება, რის შედეგადაც ჩვენს ორგანიზმში ადვილად მოხვდება ისეთივე აფლატოქსინი, როგორიცაც მოხვდებოდა მაგალითად თხილის შემთხვევაში. ან სიმინდი. Მე ამ რეკომენდაციებით ახლა მიუმართავ ყველა იმ ადამიანს, ვინც თავის ოჯახში აწარმოებს ამ პროდუქტებს, ზამთრისთვის ინახავს, ზოგი შემდეგ სავაჭროდაც გამოიტანს, ანუ გაყიდის. რა თქმა უნდა, ასე უნდა იქცეოდეს ყველა მეწარმე, რომელსაც აქვს თავისი გლეხური მეურნეობა, მაგრამ თუ თქვენ არ დაიცავთ სიფრთხილის წესებს, ამით რისკის ქვეშ დააყენებთ თქვენი, თქვენი ოჯახის წევრების და საზოგადოების ჯანმრთელობას. Კიდევ ერთი კომპონენტი, რომელიც ასევე მე მიხსენებია, დღეს უბრალოდ შეგახსენებთ ჯამურად, რა კი აფლატოქსინზე არის გაუთავებლად კითხვები. Მე უბრალოდ მაყურებელმა რომ დაუკავშიროს ერთმანეთს აფლატოქსინი და ყველა ის ინფორმაცია, რომელზედაც ჩვენ გვისაუბრია, კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ მაგალითად ყავის მარცვლები, აქ მე ჭურჭელში მაქვს ჩვეულებრივი ყავის მარცვლები, რომელიც ასევე შეიძლება იყოს ტენიან თბილ გარემოში და ასევე შეიცავს გარკვეული რაოდენობით ცხიმს. ისიც ნოყიერია ნიადაგია იმისათვის, რომ განვითარდეს აქ სოკო და შესაბამისად ერთ-ერთი სახეობა მისი, რომელიც აფლატოქსინს მოგზაურობს. ჩვენ ვისაუბრია აგრეთვე, რომ ჩაის შენახვის შემთხვევაში, არასწორად შენახვის შემთხვევაში, მე ხაზს უსვამ, არასწორად შენახვაში იგულისხმება არასათანადოდ გამომშრალი პროდუქტი ტენიან თბილ გარემოში თავდახურული, იქ სადაც შეიძლება დაობდეს ეს პროდუქტი და სოკო განვითარდეს, შეიძლება იყოს ასევე აფლატოქსინის წყარო. და თუ დიასახლისები აშრობენ, პირადად მე ეს ოჯახიდან მომიტანა ეს მწვანილი, ოჯახში მე ვაშრობ მწვანილს სეზონურად, რომელსაც შემდეგ ვიყენებ, ცხადია საოჯახო დანიშნულებით, და თუ ჩვენ ამას, ამ პროცესს არასწორად ჩავატარებთ, ანუ არასაკმარისად გამოვაშრეთ, ან ბოლომდე გამომშრალი პროდუქტი უკვე შევფუთეთ და შევინახეთ, ჩვენ შეიძლება ვერ შევამჩნიოთ, მაგრამ ეს პროდუქტები შეიძლება გახდეს აფლატოქსინის წყარო. მე ახლა მინდა ანალოგია გავატარო გლეხურ მეურნეობასთან. თუ თქვენ ჩალას, თივას, რომელსაც ზამთრისთვის, ცხოველისთვის ინახავთ, არასაკმარისად გამოაშრობთ, ამიტომ არის საჭირო, რომ დიდ ხანს მზეზე გამოშრეს. მაშინ ეს პროდუქტიც ასევე იქნება დაბინძურებული სოკოთი და მისი შხამებით. რაც დააბინძურებს, თქვენ ვერ წარმოიდგენთ რას, დააბინძურებს ხორცს, ანუ აფლატოქსინი აღმოჩნდება ხორცში, აფლატოქსინი აღმოჩნდება რძეში, ეს ნივთიერება აღმოჩნდება კვერცხში. ანუ ყველა იმ დაბინძურებულ პროდუქტს, რასაც შეჭამს, ანუ დაობებულ ჩალას, თივას შეჭამს საქონელი, შესაბამისად ჩვენ გვექნება დაბინძურებული ხორცი და რძე. დაბინძურებულ, დაობებულ, ანუ აფლატოქსინი დაბინძურებულ მარცვლებს, სიმინდისას მაგალითად, დაუყრიან ქათამს, აფლატოქსინი აღმოჩნდება კვერცხში. ამიტომ ძალიან გრძელი ჯაჭვია და გარწმუნებთ, ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ თხილით. მე ხომ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ქალბატონ ლიკას ვკითხო. ჩვენ ახალ წელს ყოველთვის საუბრობთ ხოლმე ამრიარიაში, ხალხმრავლობაში არის იმის შანსი, რომ ბავშვმა თხილი, ნიგოზი, ნუში, მაგალითად კანფეტები, რომელიც უხვად არის ხოლმე, როგორც წესი ბავშვებისთვის ხელმისაწვდომი, ლობიო და მსგავსი პროდუქტები მოითავსოს ცხვირში ან ყურში. პირველი დახმარება გავახსენოთ მშობლებს, რას ვაკეთებთ და რას არ ვაკეთებთ. ძალიან გახშირდა, უკვე დაიწყო და დაგვეტყო ბავშვთა კლინიკაში უცხო სხეულების არსებობა, კერძოდ ქონდა უკვე ნიგოზიც წინაპირაში. დედა გოზინახს აკეთებს ამბებო და ის ცხვირში იწყებს. კიდე ხშირია, ანუ სხვადასხვა უცხო სხეულები. და პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ პირველი დახმარება იქნება ის, თუ მშობელი არ შეეხება უცხო სხეულს, რადგან პინცეტით და სხვადასხვა
საოჯახო ნივთებით მცდელობა უცხო სხეულის გამოღებისა ხშირად უარესი შედეგით მთავრდება, ხშირად ხდება გადაცდენა, ასპირაცია ბავშვის სასუნთქ სისტემაში, ხშირად ხდება ის იმდენად ღრმად შეტენვა, რომ უკვე ჩვენ გვიჭირს სპეციალისტებს შემდგომ ზოგადი ანესთეზიის გარეშე მისი გამოღება და ბავშვისთვისაც საკმაოდ ტრავმულია და აღსანიშნავია ისიც, რომ კურში შეტებული უცხო სხეული არ არის ისეთი საგანგაშო და სასწრაფო დახმარების არ საჭიროებს და ამიტომ შესაძლებელია თუ ღამე მოხდა შემთხვევა დილამდე დააყოვნოთ ბავშვს და არ ეცადოთ თქვენ თვითონ ამის გაკეთებას, ვიდრე მისი წვალების შედეგად დაზიანდეს დაფისაპკი ან ყურის სხვა სხვა სიღრმეში ნაწილები. რაც შეეხება ცხვირში შედებულ უცხო სხეულს, მისი გამოღება სასურველია, რომ მოხდეს სწრაფად, მაგრამ არა კიდევ ვიმეორებ საოჯახო პირობებში. სასურველია, რომ მივიყვანოთ კლინიკაში, სადაც იქნება მორიგე სპეციალისტი. ანუ არ ვეხებით, რეალურად მიყვავს ბავშვი ექიმთან. მე მინდა იმ მშობელს უპასუხო და ყველა დანარჩენ მშობელსაც, ვისაც გაუჩნდა კითხვა მას შემდეგ, რაც კბილეუზე ვისაუბრეთ, ჩურჩხელა და გოზინაყი. ორივე ნატურალური კომპონენტებისგან შემდგარი პროდუქტია და რასაკვირველია, ამ პროდუქტებს ჩვენ ტრადიციულ სარიტუალო კერძებში მივესალმებით, მაგრამ ყველა ბავშვის შემთხვევაში მათი მოხმარება მიიღება, თუნდაც დღესასწაულად უნდა შეთანხმებული იყოს პედიატრთან, განსაკუთრებით პატარები, რომლებიც პირველად გასინჯავენ, იმიტომ რომ უნდა ვიცოდეთ ბავშვი რამდენად ალერგიულია, რომელი ტიპის კვებაზეა, იღებს თუ არა მედიკამენტებს, რა დოზით მიიღებს ამ პროდუქტებს და ასე შემდეგ.